ბასენი, ბუნება, რადიოები ამას. მე როგორც კუროს ძალიან მეყვარს ხო ჩურს ეს პოეციები და დღეს მინდა ახალგაზრდა თაობას დავგავესაუბრო, დავილაპარაკოთ. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ დღეს ცოტა მძიმეა ასტროლოგიური კუთხით. თუ არის დაბნელება, მაგრამ ვეცდები რომ ემოციურად დავამშვიდო ყველა. მოგესალმებით, მოგესალმებით. Როგორ გიგიცხოთ ხალხო, როგორ ხართ? მშვიდობა ხოა თქვენს კი? კი. არა, მადლობთ, არ შეწყვეტ. ყავა, ჩაი, წვენი, წყალი. ვითხრა, რომ ორი დღის განმავლობაში არის მძიმე დღეები, არის კონფლიქტების დღეები. თხოვნა მაგ ერთი, რა. დღეს და ხვალ არის თუ არის დაბნელება. ოჰო. ძალიან მძიმე დღე, ენერგეტიკულად ეს ითვლება საერთოდ სატანურ დღეთ. როდესაც ადამიანებში ღვივდება უარყოფითი ენერგიები. თუ არის დაბნელება, ითხოვს ყურადღებას ემოციას. ემოცია ზემგრძნობი არის აქ ადამიანს და ძალიან გაღიზიანება მატულობს. აგრესია მატულობს. კონფლიქტურობა მატულობს. ამიტომ ეცადეთ რომ მაქსიმალურად მითუმეტეს ეს ორი დღე კონტროლი გაუწიოთ თქვენს ემოციებს. იმედია მონაწილეები შეეცდებიან თავი შეიკავონ და ეს კონფლიქტები, კონფლიქტებს თავი აარიდონ ჩემთან ურთიერთობაში და მაგალითად ორი დღის მერე განავითარონ ის გეგმები. ეს ორი დღე არა, იმიტომ ცუდა დამთავრდება, დამთავრდება კონფლიქტი და არა ისე როგორც თქვენს გინდათ. რაც თორე ამით შავი ძალების სამსახურში ვარდებით. ველოდები ზეგიდელ დღეს ამ ორი დღე ეს ძიმე დღე უნდა გადავაგორო, მე უნდა დავიწყო საქმის გარჩევები. მე შეკითხებით, მე ვარ მერწყული რა, ზოდიაქო ჰოროსკოპის ვარ მერწყული და ის რა ქვია იუპიტერიც ყავს მერწყულში. აჰა. რა შეგიძლიათ მითხრათ? ესე იგი, შენ სხვა შორის იგივე მერკურის ატყვას ხوار ხوارის მერწყულში გარდა სხვაში. მერკურის მერწყულში ყავს. ხო, ესე იგი იგივე პრობლემა გაქვს რაც იმას. ტვინი არ ჩერდება შენ. გადავამ. სულ მუშაობ, გესმის? ამიტომ შენს აუცილებლად მაგედის ჩოგბურთი პირველ რიგში რომ ტვინი გაქვს. შემოგვიდა. როგორ ხო ხედავთ როგორ გჭირდება? და მიშკუნდაოთ. ეხლა მითხარი, ვინ არის შენი ასე ვთქვათ პარტნიორი რომელიც მოგწონს? არის ესეთი ვინმე აქ მაგალითად თუნდაც? შეიძლება. აბა მითხარი კაცო, გაიხსენი ახლა, ა? ვერძი. ვერძი? აგ რომელი აბა მითხარი? შენ ხარ ვერძი. აჰა, ძალიან კარგი. შავტუხა. მოდი ახლა, რა მაინტერესებს წლებში რამდენია განსხვავება? ძალიან ბევრი. აი, მეც მაინტერესებს. სახლში მობინადრებმა ვერცერთმა მონაწილემ ვერ ამოხსნა თეონას ასაკის საიდუმლოება. ხოლო მე ვიცი თეონა რამდენი წლისაა. თეონა მალავს თვით. არა, ეხა რა შეა საქმე, იცი ჩვენ რომ განსაზღვროთ ერთი მხრიდან, პლაცდორი არ იქნება. იმიტომ რომ აღმოსავლური და დასავლური ორივე კალენდარი უნდა იყოს შეხამებული. კიდევ კიდეც რა ჩვენ ეს ზლივს დაწყებული ვართ ერთად, რომ გადაგვსვათ ხაზზე დაავთავროთ ყველაფერს რა გინდათ. თეოზობი არის უკეთესი პარტნიორი შენთვის. ესმის, მაგრამ ზოგადად ხო, ზოგადად რო ვთქვათ, ვერც უგებ შენ. ონ ერთი რამ გაიტოლისი. ვერძი არის ძალიან მაგარი ხალხი. ავთო მარიცოდა რომ ორქიან ვერც ეფლირტავებოდა თუ რაღაცა. ვერძები არიან ძლიერი ქალები, კაცო, ეხა ხო ვიცი. ავთოს თურმე აშინებს დომინანტი ქალები. შენ თუ ესეთი ძლიერი ხარ, კაი გამწმელი ხარ, კაი საქმის გამჩევი ხარ, კარგი თამადა ხარ და ასე შემდგომ მაშინ კი შანსი გაქვს. თუ არა და კარგად დაფიქრდი ვის კუბში ყოფ თავს. თეო არის ისეთი რა, ხა ავთოს დაიჭერს ხელოს გულზე და იმასე ისეთს, მაგრამ აი ავთო მე ვფიქრობ რომ ავთო თეონეს გაუკაჩავს იმპონჩი რომ აბ თუ არის მაინც ისეთი რაღაცნაირი, აი ვერძული რაღაცნაირი ხასიათი აქვს ჩემი აზრით. საგანო მითხრა რომ შენ და თეო მაინც ვერ შეეფერებითო ერთმანეთსო. იმას ის უყვარსო თვითავის გარშემო როტრიალებსო სამყაროო და მე ჩემ გარშემოს როტრიალებს სამყაროო და თეოს გარშემოს, ანუ ჩვენ ცალკე სამყაროები გვექნება მაშინ. წარმატებას ვუსურვებ ორივეს თავის ურთიერთობაშიც და პროექტშიც, იმიტომ რომ ძალიან საყვარნები არიან. უკვე 18, 19 რიცხვიდან მზე უახლოვდება და შედის ტყუპების ზოდიაქოში. ანუ უახლოეს პერიოდში, უახლოეს ერთ თვეში, მთავარი ფავორიტი იქნება ტყუპების ზოდიაქო. მალე იწყება ტყუპების ხანა, ანუ ჩემი ხანა, იმიტომ რომ მე ზოდიაქოთი ვარ ტყუპებიდან ხარის წელში დაბადებული. ა, გვიზის ერთი ტყუპები, ვინც მე ვიცი და არჩენები არ ვიცი. დაკ, ამიტომ რომ მზე მიდის ამ ზოდიაქოსთან, ესე იგი ამათი ენერგოტონუსი და ეგბლიანობა დაიწყებს ნელ-ნელა ამაღლებას 20-18-20 რიცხვის შემდგომ. მე ხვდი, ეხლა კიდევ ვინ იქნება ფავორიტი, ამასაც გეტყვით.
სასწორი ზოდიაქოს ნიშანი, მერწყული ზოდიაქოს ნიშანი სამი ჰაერის სტიქია. შემოიტანეთ სიახლე, შემოიტანეთ სტაბილურობა, შემოიტანეთ ერთგულება ურთიერთობებში. აქ იმხელა გამოცდილებას მიიღებთ. ეს არის უმთავრესი გესმით და თავი ერთი რამ გაიგეთ რა. სიყვარული კეთილგანწყობა. აი ეს არის თქვენი გამარჯვება. დანარჩენ მეორადია და აბა თქვენიცი გისურვებთ ძალიან კარგები არიან ძალიან საინტერესო კითხვებიც იყო და წარმატებები ყველას მათ მადლობა ყველას აბა ბედნიერი დღე და წარმატებები ყველას